მოგესალმებათ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის გუნდის შარაკილი. ოკეი, მიდი შესაძლოა, მიდი. რაღაც ბევრი ვარ გუნდში. აუ, ეგი ვინა, სიმონ, კარგია, თავისუფლად. ამ ნერვიულდი რა, მომისმინე, ეს საიდან მოიტანეთ? აუ, მე ყველაზე ლამაზი ქალაქიდან ვარ და ძალიან მიყვარს ჩემი ქალაქი და მინდა რომ ყველაფერი საჩხერალი ვარ, ზამიგე. გევიგე. მოდი ბიჭუაკ. ამ ნერვიულდი რაღაც. ეს სათვალე ვისია? მერე? კარგია და საერთოდ დღეიდან შენ ჩემზე დაბალი იქნები. მომისმინეთ ეხლა. ეს შემადგენლობა რაც ვართ არის ძალიან კარგი და ამ გუნდს მე ვფიქრობ რომ აქვს პერსპექტივა. რადგან მე ვარ კაპიტანი. დავიწყეთ ახლა რეპეტიცია. თუ ეს სხვა გუნდია ბოდიში. გაეთრიე. შენ იყავი. გიორგი, რა ხდება? საერთოდ ვინ არის ეს ხალხი? აქ რას აკეთებენ და ძველმა გუნდელებმა რა უნდა ვქნათ? შაბრუბაბ, შაბრუბაბ. შაბრუბაბ, შაბრუბაბ. შაბრუბაბ. თემა ნუ გადაგაგ სხვა რაღაცაზე. ვინ არიან ესენი? რას აკეთებენ? ესენი არიან ახალგაზრდები და ნიჭიერები. რადგან ერთი გუნდი ვართ, ერთიანი ძალებით გუნდი შერეკილი იწყებ! როგორც იცით, 2016 წლიდან საქართველოს მთავრობა აკრძალავს მარჯვენა საჭიანი მანქანების იმპორტს. ამიტომ ჩვენი პირველი სიტუაცია დამწყები ინსტრუქტორი თვითმფრინავში. წარმატებები პარაშუტი აიღე, წარმატებები პარაშუტი აიღე, წარმატებები პარაშუტი აიღე, წარმატებები პარაშუტი. მოდით ნახოთ რა იქნებოდა თქვენ რომ ჩემს უკან ყოფილიყავით. შემდეგი სიტუაცია უცნაური რეკლამა. დაოჯახების ცენტრი ფორტუნა. მოგზავნდა გაბედნიერდი. ახლა კი ნახოთ სიტუაცია სოფელ ნიგორ-ზღვაში გაიხსნა ელიტარული რესტორანი. აი ძვირფასო, ეს არის მთელს ნიგორ-ზღვაში ერთ-ერთი საუკეთესო რესტორანი. უი, ეს ერთი სკამი რატოდეს აქ? ალბათ იმდენად კარგი რესტორანია, უნდათ რომ შეყვარებული წყვილები უფრო დაახლოვონ ერთმანეთს და ერთად უნდა დავსხდეთ. დაჯდეთ ხა. ის უკაცრავად, მაგიდაზე ნუზი ხართ. ეს მაგიდაა? ხო, ვერ ხედავ? და სკამი? ბიჭო, რა პრობლემა? შეყვარებულთან ერთად ვარ. არა, პრობლემა. იქნებ ძმაკაცი მოდის. მოვიდეს მერე. კარგი არ მინდა ადექი. რას მაწვალებ ამ ხელაკაც? ისა უკაცრავ ტუალეტი საით არის? ტუალეტი სადაც გინდა, მიაბს შენი ჭირი, ეგერ, არაა პრობლემა. არ უნდა მოითმეს. წყალი თუ შეიძლება. წყალი არ გვაქვს. ესე იგი არც ხინკალი გაქვთ. ხინკალი რო საიდან მოიტანე? ყველანაირი ხინკალი გვაქვს, მეგრული თუ შური, რავი, ქალაქური ყველანაირი. მოიცა, წყალი თუ არ გაქვს, ხინკალს რაში ხარშავ? მოხარშული გინდათ? ქათმის სალათა თუ გაქვს? ქათმის სალათა გვაქვს. მამუკა, ორი ქათმის სალათა აგერ სტუმრების. ჩვენი რესტორნის საფირმო ხუმრობა. საერთოდ რამე გააქვთ? ბიჭო, ხო გითხარი, სკამი გვაქვს თუ?
მოდით ნახოთ უაზროდ გატარებული 3 წამი. ჩვენი შემდეგი სიტუაცია შეყვარებულები ქუჩაში. აუ გიო. ხო. ეს მოკლე კაბა ხომ ეცვია და ვიღაც ბიჭმა მაღაზიაში კაბაზე ხელი მომარტყა. ვაიმე გავარხვევ შუაზე მოვკლავ ჩემი. მე მეცი პატი. რა შეგცე გამატარეთქო როგე შენ როგცე პატივს მაგით უარ უზამ არაფერს თუ არა ვაიმე იმისათვის რომ ქართველმა გოგომ პაემანზე თავისი საყვარელი ადამიანი ნახოს მას ამისთვის გარკვეული პროცედურების გავლა სჭირდება პირველი ის უნდა მივიდეს მამასთან და უნდა მოატყუოს რომ დაქალთან რჩება შემდეგ ის მიდის ძმასთან და ეუბნება რომ მისი დაქალი პატიოსანი გოგოა და სიგარეტს არ ეწევა. შემდეგ ის მიდის ბიძასთან, ბიძას ეუბნება რომ ძმამ და მამამ ყველაფერი იციან და თუ რამე მოხდება პირველი მას გააგებინებს. შემდეგ ის მიდის მამიდასთან, მამიდას არავინ არაფერს არ ეკითხება. ის მიდის ბებიასთან. ბებიას ეუბნება რომ მისი დაქალი ძალიან პატიოსანი გოგოა, კარგი ოჯახის შვილია, მაგრამ რადგინდა ბებიას ბოლოს 3 წელია აღარ ესმის. ის ცდილობს რომ ჩუმად გაეპაროს ჭორიკანა მეზობელს და მიდის ბაბუის საფლავთან. მას ეუბნება სიმართლეს, მაგრამ რა გინდა ახლა იმან იქიდან როქნას. და მას ახსენდება რომ მამამ პური დააბარა, მიდის ფულზე და ბოლოს დგება მომენტი, რისთვისაც მან ამდენი იწვალა, ის მიდის თავის საყვარელ ადამიანთან, ის ჩახედავს მას და ეტყვის. რა ძუძუგახ სიტუაცია დარბაზში გიჟია. აი ხალხო, რას გეუბნებოდით? სიტუაცია წარმოვიდგინოთ, ზალ გიგინეიშვილი რომ ყოფილიყო რა სადროდის წამყვანი. მოგესალმებით, მოასწავდება. მოგესალმებით. მზადხარ თამაშისთვის? დიახ. შევიყუთი სტუდიაში. პამ პამ პარა ტოი. ჩუთი ჩალი დავლიო. როდესაც მე ტიტანიკს ვიყურებდი, მაინც ვერ მივიღე ის შეამონება, რაც მშურდა. ყურადღება შეკითხვა, რა დევსავ ყუთში? პორტოხალი. ციგნი. კენედის კვლელი. კალამი. რაგბის ბურთი. რაგბის ბურთი. ბატონო წამყვანო, სწორმა ვერსიამ გაიჟღე რა? ბუდიში დარგიშმენდით? ჩვენი აზრის სწორი პასუხია რაგბის ბურთი. დაფუშული თუ დაბერილი? დაბერილი. რებოკის თუ ადიდაშის? რებოკის. პიპკი და ნაპარებს თუ არაპარებს? არაპარებს? ნუ მაიმუნობს ვერ იშვილო? გახშენით შევიყუთი? შამპუნია. გადაშემის სპონსორია შამპუნი მაუნე. ჭაიშვი თავზე და ისიამონეთ. ჩვენ ვისალმება დავამთავრეთ, ხოლო თქვენ გინდა გისურვოთ ბედნიერება, სიხარული, მრავალი 100 წელი. უკაცრავად 100 არაფერ შუაში იყო 100 წელი. ეს 100 სულ პირზე მაკერია.